საქმეობა ყინულის მოედანთან დაკავშირებით, უნდა გადავინაცოთ იქ ანანო ათაბეკაშვილი იმყოფება იქ და დილა მშვიდობის ანანო, რა ხდება ყინულზე? დილა მშვიდობის. აი, როგორი განწყობით გიერთდებით, ზამთარი ახლოვდება და სანამ ზამთრის კურორტებზე წახვალთ, მანამდე შეგიძლიათ შემსავით ყინულის მოედანზე მობზადე და განიტვირთოთ. მე ვცვლად ისეთ რთულ მოძრაობებს, ვერ ვთავაზობ, როგორიც ჩემს გარშემო ხა კაცშია, მაგრამ ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა, რომ დავრჩე და ცოტა უფრო გავიღრმავო ჩემი შესაძლებლობები. მე ახლა თბილისის მერიის მარინა ცერცოძის სახელობის ყინულის ფიგურული სრიალის სპორტულ ცენტრში მყოფები და ჩემს გვერდით არის მწვრთნელი და საქართველოს პირველი ჩემპიონი ირაკლი ჯაფარიძე. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისათ. დილა, ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ყველა ასაკის ადამიანი გაერთიანეთ ჩვენი მაყურებლისთვის და უნდა აღვნიშნოთ და მაყურებელს უთხრათ, რომ ჩვენ ახლა ისტორიულ მოედანზე ვიმყოფებით, რომელიც 58 წლის არის და მოდი მოვყვეთ. საქართველოს საკმაოდ დიდი ისტორია აქვს ამ არატრადიციულ სპორტს. პირველ რიგში მინდა გამრილი გიორგობა მიულოცო პატარებს, დიდებს, ყველა ბებიებს, ბაბუებს. ჩვენი საციგურაო ცენტრი პირველი იყო საქართველოში 58 წელი. ეხლა ჩვენ როგორც თქვენ ბძანეთ, ქალაქ თბილისის მერიის საციგურაო ცენტრია. ჩვენ დიდი დახმარება გვაქვს მერიის ხელმძღვანელობისგან, კერძოდ სპორტის საქალაქო სამსახურიდან გაგვირემონტეს. და ყინული კარგი გვაქვს. ბევრი ჩემპიონი იზრდება და უფრო დიდ წარმატებებს ვაქვს. ამ ცენტრში აღიზარდა ამ თითქმის 60 წლის განმავლობაში ბევრი სახელოვანი სპორტსმენი. და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ აი თქვენ ხედავთ მომავალ თაობას. ეს არის ჯანმრთელობა მომავალი, ჰარმონიული განვითარება პატარების. და დიდი მადლობა ყველა მწვრთნელს. ხო, ნაკრებთან ერთად ვართ, მაგრამ ნებისმიერ მსურველს შეუძლია ხოსია მოყვარულს, რომ შემოვიდეს. ეხლა მე ძალიან პატარა სპორტსმენები უნდა გაგაცნო. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ნახეთ, რამდენი წლისები არიან სპორტაკები? ილამშვიდობი, ილამშვიდობის. რამდენი წლის ხართ? ვინო არის აბაში ჩვენი მწვრთნელი და მე გითხარი, რომელი ასაკი და რა ასაკი და მოგეო? 4 წლის ასაკიდან ვიღებთ უკვე პატარებს ჯგუფებში. ანუ წინასწარ აიმე სამედიცინო სახის შემოწმება სჭირდებათ, ანუ ყოველს შეუძლია მოვიდეს და დადგეს ციგურა. ზოგადად ჩვენ ვითხოვთ სამედიცინო შემოწმებას, ისე რომ შემოწმებულები არიან, ფორმა 100-ით მოდიან ბავშვები. როგორ ითვისებენ პატარები? იცით, ინდივიდუალურია, ზოგი მარტივა, ზოგი ცოტა უჭირს, მაგრამ ყველა ითვისებს აბსოლუტურად საბოლოო ჯამში. ჩვენთან მე აქ უკვე ბევრი ვისეალ და ეს პატარები ისესრიალებენ, რომ აი 14 წლის მოზარდებს შეიძლება ითქვას, რომ წელს არ ვდებენ და არ ვიცი, ნიჭი აქვს უბრალოდ კარგი ვარჯიშის შედეგია, მაგრამ ფაქტია, რომ საოცარი, ანუ გარდა იმისა, რომ ეს არის ძალიან დიდი სიჯანსაღე და ჯანმრთელობისთვის კარგი სპორტი, ესთეტიკურად არის ულამაზესი და მინდა კითხოთ სწორედ ეს, რატომ არის ჯანმრთელობისთვის ასეთი სასარგებლო ციგურებზე დგომა? პირველ რიგში ყველა სპორტი ჯანმრთელობისთვის სასარგებლოა და განსაკუთრებით ეს სპორტი არის ფილტრებისთვის, ბრონხებისთვის, ანუ სასუნთქი გზებისთვის არის აი ამ პირველი სპორტი. მოედანზე შექმნილია ისეთი კლიმატი, რომ აი რაღაცა სიჯანსაღის განცდა გიჩნდება და საკმაოდ ცივა, რასაც არ ველოდი რატომ. აგენ ეს არის პირველი ნაბიჯები. პირველი ნაბიჯები ციგურებს. მოდი აბა ჩემთან და. აბა, მეც ვცდი ახლა ჩემ პირველ ნაბიჯებს. თავარია უსაფრთხოდ დასრულდეს. ეხლა რომელიმე ბავშვს უნდა დავეწია და ვკითხო. გოგოებო, მოდით ჩემთან. აბა, მარია, გამარჯობა. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ხარი რამდენი ხანია, რაც ციგურებზე გახარ? უკვე 19 წელია. რამდენი წლის ხარ? 13 წლისა. ერთო. და ყველაზე რთული ილეთი, სწორედ ამბობ, რა არის და აი რამდენად ადვილია, რომ ესე გამართულად, ესე ლამაზად იდგეს? ამთვის ყველაზე რთული ნახტომებია მაინც და საკმაოდ დიდი ხანია ჩემი აზრით საჭირო, რომ სრულყოფილად შეასრულო ნახტომი. შეჯიბრებებსაც დადიხართ, ხო? არ გცივა? კი. ماشي, მოდი გავაგრძელო და აქეთ არის ქეთა, დილამშვიდობის. გამარჯობა. როგორი ლამაზია და როგორ კარგად სრიალებს? შენ რამდენი წელია, რა წელი? მე 9. 9. და რამდენი წელი ხარ? 12. 3 წელი და გავდივარ. თუ დამღამე არც ისე.
აი რამდენი საათი უნდა ივარჯიშო დღეში, რა სიხშირით დადიხარომ, აი თუ ისე სრულყო. მე ვარჯიშობ საათნახევარი სადღაც ესე, ყოველი გაკვეთილი. შაბათობი დარბაშიც ვარჯიშობ. ცოტა სახიფათაც არის, ხო ასეა? კი, ცოტა. ტრავმა, ტრავმის მიღება შეიძლება, მოგეტახვაც, მოტეხილობის მიღებაც შეიძლება, და ძნელი. მოდი ახლა მასწავლე რა მეიდეთ. დაბა, რა გავაკეთე? რა ვიცი, ეს გუშტი შეიძლება. მერცო რა კარგია, მე აქ რჩები. მოკლედ, არ ვიცი. მართლა როგორც დავიწყე ჩართვა ზამთრის კურორტზე წასვლამდე, ამაზე უკეთეს ადგილას ვერ შეწახვალც და მე დღეს აქ რჩები და ვარჯიშს ვაგრძელებ. რა ვიცი.